ვინც ჩემს ვოლს უყურებს, შეამჩნევდა რა ზელაპარაკო თანარჩენებისთვის YouTube-ზე რა ატვირთავ, gaugebari იქნება კონტექსტი რა არის ამ ვიდეოში. ხოდა, რომ ვისაუბრეთ იქ კომენტარებში მე ვხდები, რომ ალბათ ამ თემაზე მე უნდა ვილაპარაკო, ესე რომ ჩემთვის ესეთი ჟურნალისტიკა მიუღებელია და უ უ ეფექტურია. აი ამის თქმა უნდა ვაკეთო მთელი ვიდეო. უნდა ვთქვა რა ჩემთვის არის ეს. მე მესმის რომ ასეთი ჟურნალისტიკა შეიძლება არსებობდეს, მე მესმის რომ შეიძლება ვიღაცას ეს მოსწონს, შეიძლება ვიღაცა ამითი ფულს შოულობს და მისაღებია. მე უნდა აუხსნა რომ ჩემთვის ეს არ არის ჟურნალისტიკა და ესეთი ჟურნალისტიკა აზიანებს ქვეყნის სოციუმსაც და განათლებასაც და მე ვეძებ დაასაბუთო ეს აზრი მომავალშიც,アドレス ბევრჯერ მიჭუბი ამაზე, მომავალშიც ბევრჯერ უჭყვებ ამ თემას. და თუ ვინმე მე თვითონ შემამჩნევთ მსგავს საქციელზე, მიაუციებოთ ყოལ་ ადამიანს მოძმის ალბათ ესეთი რამე და მეც მიმითითეთ და ბოდიშსაც მოიხდი. განსხვავებით კონკრეტული შემთხვევისგან, როცა მე დავეביעნდაც ტილებენ გააპრავონ საქციელი. მოკეთ საქმე რა შეა რომ უკვე რამდენჯერმე მომივიდა პირდაპირ ეთერშიც კი რომ მე მივდივარ ეთერში მეუბნებიან რომ აი დაგ ველაპარაკე ამაზე მაგალითად რაც მახსენდება იყო დენის პროკოპენკოს განცხადება რომელიც ჟურნალისტმა წამიკითხა უარყოფ კომუნიტაციაში მოკლე შეფასება პროკოპენკო ამბობს რომ სიტუაცია მძიმეა თურაც რა რა ბძიმეზე ვარესი და მე მე ამბობს რომ ეხა წაგიკითხავთ ტექსტს და კითხულობს ტექსტს მე უსმენ ტექსტს დამთავრდა ტექსტის კითხვა ჟურნალისტმა то мы и к тхебе რა არ მოგეწונה ამ იმაში. არა მე ყველაფერი მომეწונה ამბობს. ანუ საკმარა შეიძლება საკითხული არ გქონდა რა თქმა უნდა, რაც ნორმალურია ნიუს მედია ჟურნალისტები რომელთც ერთ გადაცემაში შვიდ რამეს და laparakos, მაგრამ разать брифი месте из брифи ამოღებული იყო რაღაც საიტიდან და იმ საიტმა მოგლიჯა ტექსტიდან фраза, რომელიც უარყოფით კონოტაციაში იყო ნათქვამი, ვითომ დენისმა ასე თქვა. და ასეთ რამე უკვე უჯერ მოხდა. დაドレス მუხდა ასეთი რაღაცა რო ადამიანმა მომწერა, რო აი ეს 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 ગઈ გე ზალუჟნის რა უთქوامს. Просто ჩემ და ბედად რომ მეzakitkhuli მქონდა ზალუჟნის სტატია. ગઈ გერო ზალუჟნის უთქوامს, ჩვენ ხალხს ვერ ვაмобиლიზებთ და რუსების მობილიზაციის პრობლემა არა გქთო. და დამილინკა სტატია პეიჯიდან და გულში მე გავიფიქრე რომ ხა ამ პეიჯზე გადავალ, ხო, სტატია ეგეთ იყო, ჰედლაინი იყო და იქ იდებ ამ თელის სტاتია ზალუჟნის და პროსტა ეს ამოიტანე ჰედლაინად და ამაზე ვიჯაჭღანიფ რა, მითი ჯერ შევხედო სანამ ამ ადამიანს რამე დავუხსნი. გადავედი და სტატია ამაზია, რომ ზალუჟნი მეც თქვა, რომ სიტუაციის კონტექსტი არის რომ ზალუჟნის უკვე ერთი კვირა გადაყენებას უპირებენ, არ უპირებენ რაღაც ხდება და აი საუკეთესო გადაવლებით და გასკოლეთ მე ორიგინალ სტატიაზე თუ ლინკის адმინს તો ვერ დავინახე. ნათარგმზე. ანუ თარგმნის ეს ფრაზა залужნის. ესედან და ჩადეს მანდ. და მე გადმოვედი და ამ ადამიანს გძлад მოვუყევი რომ მეთქი ეგ залужნის არ უთქო, ამ залужნიმ თქვა ეს ეს მოგიყვებით რა თქო და ეგ პროსტა ახსენა შიგნით გამამყარებელ ფრაზად ჩარტყა, რომელიც ეგრე არისო ფორმულირებული და მუღამი მაგაში იყო, რომ კონტექსტში ეს ფრაზა სხვანაირად გამოიყურებოდა. ანუ, რა ვიცი მე, ელემენტარული მეტყველების ანუ აი და მე აქედან მივხვდი რა, რომ საქართველოს როშინაარსიდან ნაწერიდან შინაარსის გამოტანის პრობლემა გვაქვს. შეიძლება ესი გულისხმობ, რომ კონტექსტში განხილვის პრობლემა გვაქვს. რო იქ მომა პაქტიკი არ თქვა რომ მობილით მეტი ხავთ მობილიზებული ვიდრე ჩვენ აიღრი არ უთქვამს. ანუ ზალუჟნი რას ამბობს? კარგი, ზალუჟნის ესე. ზალუჟნია პარკოპს იმანზე რომ ყოლა ომი განსხოვებული ერთმანეთისგან, რომ რეალურად ნორმალური სამხედრო დოქტრინები აღარ დაწერილა მეორე მსოფლიო ომის მერე და რომ გადასახედია ძაან მეური რამე сам хедро теориაში, რომ ყველას დიდი გავლენა ამ თეორიის გადახედვის აუცილებლობაზე იქონია თანამედროვე ტექნოლოგიებმა, რომ როგორნა იყოს მოგებული ესომი არის უნიკალური მარტო ამ მომისთვის და чуди rats არის დაложен ნიმ არაფერი მე არ ახსნა, როგორნა იყოს ამას ეკითხები, 4 თვეა ამას ეკითხები, რომ გვითხარი როგორ მოიგებ და არ ისე ვარ თქვა, ილაპარაკა ხელსაწყოებზე, რითი ხოდა მოკლედ და მე აგძერებს რომ აი თანამედროვე ტექნოლოგიები უპილოტო საშუალებები რო ეს ყველაფერი უნდა დიდი რაოდენობით იწარმოებოდეს უნდა დაინერგოს უნდა მოხდეს ამისი ყველა ჯარის ტიპებში პენტრაცია და უნდა მოხდეს სამოქალაქო და ყველანაირი საზოგადოების ამობილიზება და მომზადება და რაღაცა მითუმეტეს რომ რუსეთის მობილის ამობილიზაციო რეზერვიბრად თავისუფათარი ხმისაც თომი ჩვენთან კი ბიუროკრატიული პრობლემების ეჯახება და ამიტომ ჯობია რომ ჩვენ განავითაროთ უპილოტო აფრინი საშვალებები რომელიც უზრუნყოფს უფრო მეტ დაცულობას და სადღაც აი ამ ტুকু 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 შეთქვა ეს ფრაზა რომ მასამობილიზაციო რეზერვი რუსეთის უკეთესია და უფრო აღხერხებინა ჩვენთან პოლიტიკური პრობლემების ეჯახი და გააგძ ანუ ას 50 წიანადებისგან შედგება ზალუჟნის SC რომელიც მისთა CNNs садас лапаракопс თანამედროვე ომში ტექნოლოგიების მშნეობნებაზე, სადაც ლაპარაკობს დოქტრინების გადახედვის მშნეობნებაზე, სადაც ლაპარაკობს იმაზე რომ თანამედროვე ტექნოლოგიებს შეუძლიათ ჩაანაცვლონ რაოდენობრივი ოპერაციობა კიდევ უფრო წარმატებით ვიდრე ოდესმე, რასაც დაჟე არვე თანხვევი შეიძლება, მაგრამ კონტექსტი ეს სიტყვიтки არ ამობს ამას, რასაც ეხო კონტექსტიდან ჟღერს ესე. და ამ თუგუ თუкуси ერთგან ერთ წიანდებაში გაკwrit ამბობს აი ამ როგორც თქვა სალაპარაკო ილეც რა რომ აი რუსეთ შეუულია ხორცი და ჩვენ ხორცი არ შეგვიულია და ამიტომ ჯობია რომ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია რომ ტექნოლოგიებში გადავიდეთ და ამაზეა ლაპარაკი და კონტექსტიდან თუ ამოგლიჯავ სულ სხვა რამეს ნიშნავს იმაში კი არ არის საქმე რომ ცუდი ამბავია თუ კარგი ამბავია არც არც ცუდი არაფერი არ უთქავს არ უთქავს რომ ფრონტზე რუსებს მეტი ყავთ ვიგრძე ჩვენ და არც ახალი ამბავი არ უთქავს რომ უკრაინისტვის ძნელია ხორცის მობილიზება შეულებელიც ხო და არაფერი ამაში არ იყო ისეთი რაც რაც ამოგლიჯეს რო რამე მაგრამ ვაფშე არ უთქვამს იქ კონტექსტიდან ვაფშე არ უთქვამს იქ ხო და ჩემთვის პრობლემა ანუ მე რა პრობლემა მაქვს ჟურნალისტიკასთან ზოგადად ამას ჩადის ყოველას ჟურნალისტული სააგენტო არამარტო ქართული რომ და ამიტომ ზოგადად პროფესიონალური ჟურნალიზმი თანამედროვე დროში მიმაჩნია ძალიან ბანზად ძალიან ცუდად მუშაობენ უმეთესობა თან ხშირად რომ и, ано саболот сдат шуалэдури пасухи гаправება იყო ესეთი რომ რა ვქნა თო რო სტატია უინტერესო იყო ანუ წამკითხოს არ დაინტერესებსო, მეტרו ახალი არაფერი არ თქვა, ამიტომ ჩვენ ვაძლევთ ჩვენ თავს ულებასო, რაც საინტერესო მოგვეჩვენა ის ამოგლიჯოთო და თალკი გამოვიტანოთო. ხოდა არა, თუ წერ, ანუ პრობლემა რაშია, რომ მეერ წამკითხველი ანუ რა თქონა მისუფლებები აქვს მე ვისა უკრდაო კაცო მაგას ეუბნები ჩემთვის ასია მე ასე მიმაჩნია რატომ არის ეს ბანძი ჟურნალისტიკა როშენ რომ ადგენ სტატიას ზალუჟნი მრაილაპარაკას შესახებ რო ამას რო ახსენებ რო იმანილაპარაკა და მეიქიდან მოგიტანე ეს წამკითხულს ექნება შტაბაშტილებო რო შენ გააანალიზე ის სტატია რო ანუ დამიზოგე დრო ხო იმან ესე გამოსცა დამიზოგე დრო და მე უნდა შენაარს რაზე იყო მიმითო რომ მე იმ წამკითხულმა მე ხო იურისტი ვარ სახში მოვედი სამსახურში და რაი გადავლება მინდა რა ინფორმაციებს ზე თვალის რა ხდება სტატია დევს რა ზალუჟნი ეს ზალუჟნი 2 წერტილი რუსეთის მობილიზაცია რეზერვი ძალიან თავისუფალია და თან ორი ჰედლაინი არა ერთი არის რომ მო Вообще იმ ტიანდებიდან ნახე ვარი მოჭი რუსეთის მობილიზაციო რეზერვი ძალიან დიდია და მეორე ხო და ჰედლაინად წერია რომ ჩვენი უკრაინული მობილიზაცია კი იურიდიულ პრობლემებს ეჯახება და ვსო და არ ხობა იქ მეરે რო gaxს ანუ ჯერ უკვე არის ციდი ეს საკციელი ჩემი აზრით მეરે რო gaxსი იქ სტატია არ გვხვდება იქ გვხვდება დაльше ამ ჟურნალისტის ანალიტიკა რო ეს არის იმ კონტექსში რო ჟალუჟნის უკვე აყენებენ და სიმართლე კონტექსტზე არის ლაპარაკი სიმართლე არის იმაში რო ეს სტატია გადაეკზავნა CNN-ს მანამ სანამ ჟალუჟნის სკანდალი აიწეოდა და კონტექსტი თელი პრობლემა ამ ესეში მაგაშია რო იმ კონტექსში რო ზალუჟნის ხსნიან ეს ესე რომელიც მანამდე გადააგზავნა სანამ ის საერთოდ არაფრის თქმელია ნამდვილი ანალიტიკა ამ თემის ამაშია რო ანრი სათქმა უნდა ზალუჟი ვაფშე არაფერს არ ამბობს ეს ეს, в общем, а раферს. Ану ეს რაც ადრე ეკონომისტ ძელაპარაკა, დაახლოებით იგივე ლაპარაკობს. აა, არსად არ ჩანს კონკრეტულად როგორ დაასრულებს ამ OMS, არ ჩანს მოქმედების გლობალური სტრატეგია, არ ჩანს მისგან გააზრებულობა რომ ხსნას უპირებენ, არ ჩანს გააზრებულობა რომ ხსნას არ უპირებენ. არაფერი, არაფრის პკმელისデータ არ არის, ცოტა უცნაურად გამოწარიელებულია რა, მithumet es kontekstzu ga, yi, anu kon, samgaremo kontekstzu ga ithvalisniy e, bra situatsiyash gamoqveqanda CNN ze estati. Da ertad eti konteksti romelits ikmneba ari Ruslan Levievis kargi analitika ro ai ekhla ro dges daimechtas CNN estatiha, xo, bazariar, ari, erdkhal, daur, gitxes, ru, aibso, shi estatiya, khob bazariya ro zaluzhnis kid ertkhl daurekes da qitkhs ro ai vsyo, amas vaqveqnet, anu mailze miqero ai vsyo shetankhvebulia, shetankhvebulia. Khoda imave nomershi თუ იმავე დღეს დაიбеჭდა რომ ზალუჟნის ნამდვილად გადააყენებენო და ზალუჟნის როამე საწინააღმდეგო ხქონოდა ამ კონტაქტისა სხვა ეთყოდა რომ იმას ნუ წertო და ხან არ უთხრა ესე იგი სიმართლეა აი ესეთი ამაში გამოდგა ეს tadi ხო და ჩემი მუდმივი პრობლემა ამ ნუსმედიებიდან და მე რე აქედან დაბადებული თალღებთან არის ეს რო ჩემი აზრით კლიკბეიტი ამोगლეჯული ფრაზა кастроли ли სიტყვა ყველა ფერი მოსულა თუ შენი შექმნილი კონტენტია თუ შენ ჩაწერე პოდკასტი მე ჩავწერე პოდკასტი და ეხლა ვიტყვი აბრაკადაブラ და მე რე ამ პოდკასტ დავაშიარებ თაითლით აბრაკადაブラ იმისთვის რომ გაყურებინოთ ეს პოდკასტი ბაზარი არ არის ჩემი საქმე ჩემი პოსტია როგორც მინდა ისე გამოვაქვეყნებ თუ ეს და ზალუჟნიმ დაწერა ესე როცა შენ ჟურნალისტი ხარ იმთაითლის შეთახმება გიწევს ზალუჟნისტან და სწორია რომ აა მილიონჯერ მომსვლა მილიონი სტატია გამოქვეყნები და მილიონჯერ დააურეკავ და უთქვამთ რომ ასე გამოქვეყნები არა არა ეგ არის ყო მანდ მთავარი ნუშובით მაгазиნით რომ ამ ადამიანის უმეტესობა თაითლს დაიკითხოს და მაგ თაითლით パხოდო მეერე სტატიაც რომ დაიკითხოს თქვენ განწყობას უქმნით რა კონტექსტში უნდა განიღილო ტექსტი რომელიც ტექსტი სخواშინა არ შეიცავს და შე რომ წინასწარ თაითლიდან არასწორ განწყობას უქმნი რაზეა ეს ტექსტი მე რემან თავისთავად უნდა ებრძოლოს რომ გამოვიდეს ამ გავლენიდან და გაიგოს რა ზია. მე რო სხვა სიტყვა სხვა რაღაცა წერია სტატიაში. ამიტომ მანქინაც კი არა და მithumetes როცა ძალკე გაგაქვს კონტექსტიდან ამოხეული ერთი წინადადება 120 წინადადებიდან ერთი რომელიც კონტექსტში просто შეფერილობას აძლევდა ტექსტს და ვაფშე არ იყო მნიშვნელოვანი და არნიშნავდა რო ის რაღაც ბჭუდიანის სტეიტმენტია, მით უმეტეს რომ არაფერი ისე არ არის, ანუ კონტექსტს რომ გაეცნობი, ისე არ უთქვამს რომ აიイმათ მეტი და აი ჩვენ ნაკლები. ეს იყო რომ აი იმ სფერ ინ იმ ფონზე როცა ჩვენ გვიჭირს და რაღაცა და რაღაცა დაიმათ არ უჭirdა, იმათ არ აწუხებთ ეგ და მოდი ჩვენ შეგვაწუხოს რა, იმიტომ რომ ტექნოლოგია ეხა უფრო აი ესე იყო ნალაპარაკები. ხოდა ეს ხდება სულ ჟურნალისტიკაში. რო აი ამას ამოგლიჯავენ და ჩემი მიდგომა არის რომ მე ამას უნდა ვიღაცამ ხუნდა ანუ მე بيرს ვიცნობ კაცო ვინც ამაზე ხმას იღებს და მეც ჩემთვის მიუღა მე არ ვეცნობი ამიტომ აი ესე ჟურნალისტურ სტატიებს და როცა აცი მეგობრებს და მეგობარ ჟურნალისტებს ვინც მილინკავთ მსგავს რამის ან რამის მეკითხებით გთხოვთ რომ ჯერ ჩაიხედეთ იმ სტატიაში, მერე მოძებნეთ ორიგინალი,razes laparaqi იყო, მერე გამოირეცხეთ ტვინი იმ გავლენისგან, რომელიც იმ ჟურნალისტმა შეგიქмна და მერე წაიგეთ. პლიჭომ ის ჟურნალისტი, მერე თავს ისტელებს ვითომ ვერგა იგورا გააკეთა, ვითომ ვერ ხდება, რომ კლიმაცქმნის თაიტლის გადააკეთებით თუნდაც ორიგინალ ტექსტზე და ვითომ ვერ გაიგო რა კონტექსტი და რომ ამoglija ფრაზა და ის ფრაზა რო თაიტლად აიტანა და ის რო მას ახაც სიტყვა სიტყვით კი არ დაუწერია, რომ ეს არის ჩემი ნააზრები ზალუჟნის იმის შესახებ. არ დაუწერია მან თქვა ზალუჟნის ინტერვიუში, როგორც ხედავთ, მან ასე თქვა და ადამიანს ვინც დაიკითხავს, რა თქმა უნდა, შტაბეშტი ეს დაგეგმილია, რომ შტაბეშლებად არჩება, რომ ამ ადამიანმა გაიგო ზალუჟნის ინტერვიუ რაზე იყო. აი ამას რო გაეცნო. ამასთან მაქვს მე ძალიან დიდი პრობლემა ასეთ ჟურნალისტიკასთან. ყოველთვის მექნება, ყოველთვის შევებრძოლები. მოგიწოდებთ თქვენს რომ შეებრძოლოთ კი ბაზარი არ არის ამ хаიპის აწევით და რეკლამემ ексайტი და ბერი ვიფიქრე ვაფშე დამეწერა რამე ამის შესახებ თუ არა მერე ვეცადე რომスクリーンშოტი წამომეღო და მარტოスクリーンშოტი დამეშიარებინა და მერე კომენტარებში დამედო მერე რახან რედაქტორმა თავარა უდოდ მიპასუხა კომენტარებში ჩავთვალე რომ ზრდილობიანის აქციელია რომ რაც ლინკი მერე ჩამიგდო აი ნამდვილად თარგმნიო სადაც მართლა თარგმანი იყო მეთქი ეს ნამდვილი წავიღე და დავდე პოსტში აპდეითად რომ აი დავაშიარებ ნამდვილ arguments айс არის ხახო ეგეც უდევთ сайდზე просто იმ ვერ ხე ანუ იმ ადამიანს ვისაც რეზიუმე უნდა რომ წაიკითხოს არც იქ ვერ წი პოვის იმ სტატიაზე ლინკს და არც დაინტერესებს galaxy იმ სტატიას სწორად და სათაურებული უაზრო სათაურის სტატია CNN-ში თუ რაღაცა ესე ქვია რა რაც სწორი ეგრე ეგ ეგეთი სათაური ზალუჟნიმ თვითონ არ გაუკეთა რეზიუმე თაითლი რეზიუმე არ დაწერა არგანგვა წყوراზე იქნება უნდოდა რომ წავიკითხოთ ბაზარი არ არის რო უაზრო იყოს მაგრამ ეგ არის მნიშვნელოვანი რომ ეს სტატია იმកაცმა ისე ჩაიფიქრა ისე დაწერა ისე მისცა უფლება შენ ნი დაწეილი ხო არ არის არ გაკ შენ უფლება რომ გამოიgono ეს სტატია რაზე იყო და მე რე პასუხი არagro ამას ანუ ბაზარი არ არის მე შეიძლება გავა მე ვარ მIMUM ખილველი და ვიკითხე ეს სტატია და თქვენ გიყვებით რომ ეს სტატია იყო იმაზე რომ ზალუჟნი გვეუბნება რომ თანამედროვე იარაღებმა შეიძლება ძალიან დიდი მსხვერპლი მოა, რომ ეს უნდა განვავითაროთ, უნდა დაუნერგოთ, უნდა ავაწყოთ, უნდა ავამუშავოთ და რომ ეს დაგვაზოგინებს მათ შორის ადამიანების სიცოცხლეს და რომ ამ იმარტულებით უნდა მივემართოთ. აქვე გეუბნებით რომ არადა სტატია დაიწყო იმაზე ლაპარაკით რომ ომი განსხვავდება და ყველა ომი სხვადასხვანაირად უნდა იქნეს მოგებული, მაგრამ არაფერი ახსენა იმის შესახებ ეს მოგებას როგორ მოიტანს, როდის მოიტანს თუ რა იქ неバイスマート ხელსაწყობები მოგვიყვა იარაღის შესახებ. ეს არის ჩემი ოპინიონი ამ სტატიის შესახებ, რა მოყვა ზალუჟნი. მაგრამ ეს არის თელ სტატიის, აი როგორც იმ კაცმა მოყვა, მე ის მოვიფიქრე, გავანალიზე, ეხლა თქვენ რო წაი თუ ჩემს ანალიტიკას аренდობთ, წაიკითხეთ თქვენ თვითონ, გაეცანით და თქვენი დასკვნა გამოიტანეთ. აბა და შემედავით, თუ თუ რამეში ვწდები. ეს მოსულა და ის რომ მე იქიდან რავი კიდე სხვა ხაზი შემილია, შეიძლება მოიფიქრებ რა ხაზი შეიძლება დავშავ, აა ამოვצერო. დრონ აა უკრაინაში სამხედრო წარმოება моноპოლიზირებულია амбос ზალუჟნი. გაგახსენებთ რომ ზალუჟნის გადაყენება გადაწყიტეს ცოტა ხნის წინ ემაში. აი მაгазиე იყო ხლა ეგა? ანუ აი ხო მშვენიერი ჰედლაინი შექმენი, მშვენიერი კლიკბეიტია. რომso ау და იქ просто კონტექსტში ამბობს არ ვამბობს რომ უამრავი პრობლემა ამ ტექნოლოგიურ პროგრესთან მათ შორის ის რომ ძალიან ცოტა მწარმოებელი უკავს ქვეყანაში არ გამოდის დიფერენციაცია და იქე რო კითხულობ იქ კონფლიქტიც გიჩდება сиამდვილეში რა, იმიტომ რომ კონტექსტს რო ხედავ ეუბნები რომ ბიჭო ვერ იქნება მრავალ მრავალ მრავალი წარმოებელი ყველა კონკრეტული რაღაცის ხო ომია ასეთი ქვეყანა ის არის და ეხლა უშეოლე ანუ ცოტა ზედმეც ხوارი თქო იქ კონტექსტში თავში გეკომპლექტება და ესეც თალკი ამोगლეჯიოთ ო ვაიმე моноპოლიზირებულია ზალუჟნი თქვა ე ამის თქმა მინოდა რომ ეს არის ჩემი აზრით ცუდი ჟურნალისტიკა да марტო შეიძლება марტო ჩემი შეიძლება მე რაღაცა არ მე ვთვლი რომ ესეთი ჟურნალისტიკა აფუჭებს социუმს აფუჭებს ადამიანების უნარს შინაარსი და نظري გამოიტანონ აფქმნის მითებს და ტყუილებს რომლებიც მე ადამიანებს ჯერად და შინამდვილეში არ ჩაიხედეს და მიმაჩნია რომ ამას უნდა შევებრძოლოთ დავეცადოთ გამოვასწოროთ амаზე იყო ის ჩემი პოსტი ძალიან დიდი მადლობა რომ რედაქტორი თუ არ ვიცი რა თანამშრომელი გამომეხმაურა იმ გამომცემლობის რომელსაც მე იქ კუვეით კრიტიკა და ყველაფერი იყო და მე ხე იმ კრიტიკას რა ვიცი ყველა ადამიანს თავისი რაღაცა მოსწონს მე გამისტორდებოდა რომ ერთქვა რომ ხო არ არის ეგ კარგი ناشრომიო და არ უნდა გვექნა ეგრეო და მოგლეჯა არ შეილებავდა რაღაცა მაგრამ არა მან გადაწყვიტა რომ გამემართლებინა და აიხსნა რომ ესო მეთოდიაო ديახაც კლიკბეიტი შეიძლებაო და ყველაფერი შეიძლებაო ე სითო სიტყვით ხო თქვა ეგო სრულიც გუedo სრული რატო არ დაშორ მე თქვი მე არ შემხვდა ანუ მე ჩამიგდეს ეგ მე ლაპარაკნე მაგაზე გადავედი მანდ მანდაც უცებ არ შემხვდა და რავი ვის შეხვდება რავი ვის ვისადებილებთ რა თქვენ თონ არიცით რა და მოღამილაშია რა რა და ანუ არა არ იყო და რო გადავედი კიდევ ეძებ ველოდი რო ტექსტი სრული კონტექსტი ხო ეცერაო და კონტექსტი ეცერა ის რა ზამეთქი კაკრას მაგაშია საქმე რომ ეგ კონტექსტითაც კი მოტყולה იყო ორი სხვადასხვა ინფორმაციის შეწებება მოახდინეთ და შექმენით ჰედლაინი ემითი რომ ერთი რო გადაყენებას უპირებენ და მეორე რო ეს სტატია მანამდე გადაიგზავნა სანამ ანუ ეს სალუჟნიშ პასუხი კი არ არის და რაღაც კონფლიქტი კი არ არსებობს და ამაში კიერ დაემატა ეს რაღაც ის მანამდე CNN-ში გადააგზავნა იმ სტატია და ამასობაში ამას დაუწქეს მე რე გადაყინება ხო და ძალიან კარგი სიტყვა არის ჩერიפיკინგი რომელიც არის კაკრას აი მაგას ნიშნავს უბრალოდ კონტექსტიდან ამოგლეჯვა ქართული ის იგივე აზის არის რა რო ეს და ამხელა ტექსტი ა ეს მოგვეწონა მე ამას ამას მივადგენთ და გამოვიდა news-ი და headline-ად გაოუშვით და მივაწერეთ რომ ზალუჟნი 2 წერტილი და მობილიზაციის პროდუსიები უბრალოდ არის ყოა, უბრალოდ მაгазиე არის ყო სტატია, ნამდვილი ჩესნი ანალიტიკა არის იმაში, რომ ზალუჟნის სტატია გამოქვეყნდა CNN-ში, რომელიც გადაგზავნილი აქვს. მან სანამ გადაყინების საკითხები დადგებოდა, რომელშიც ლაპარაკობს იწღებს ლაპარაკს ომს და ამთავრებ თუ ყველა უნიკალურად თავდებაო, აგრძელებს ლაპარაკს ტექნიკური საშუალებებით როგორ უნდა მიმდინარეობდეს ომი და არაფერ კონკრეტულს საბოლოოდ არ ამბობს. а эти статья kamuida